ჩვენ გადაცემის სახელით კიდევ ერთხელ ულოცავთ კახი კავსაძეს იუბილეს და გალერეა შარდენი გეპატიშებოდ გიორგი კუხალაშვილის პერსონალურ გამოფენაზე სახელწოდებით გზა მთაწმინდისკენ. ექსპოზიცია 30-მდე ნამუშევარს აერთიანებს და გარდა იმისა, რომ ამ სერიას გაეცნობით, ასევე საშუალება გექნებათ მის წიგნის პრეზენტაციასაც დაესწროთ. უფრო მეტი დეტალი ქრისტე შანავასგან გავიქოთ. მთაწმინდა ნისლში ესე უწოდე ამ ნამუშევარს. ეს არის ამ სერიიდან პირველი ნამუშევარი, რომელზეც დავიწყე მუშაობა. 2012 წელი, თბილისი, მთაწმინდა, პირველი თოვლი დედაქალაქში. ასე დაიწყო მუშაობა გიორგი კუხალაშვილმა სერიაზე, რომელიც დღეს დამთვალიერებელს გალერეა შარდენში უკვე შეკრულ ექსპოზიციად ელოდება. ინსპირაციის წყარო მთაწმინდა გახდა მისტიური ხასიათის მატარებელი ადგილი, რომელსაც მხატვარმა სიმბოლური დატვირთვა მიანიჭა და ქალაქის სხვადასხვა უბნიდან მისკენ მიმავალი გზები პეიზაჟებში ასახა. ნამუშევრები რომ უფრო ცოცხალი ყოფილიყო, ადამიანის და ბუნების სინთეზი უფრო ზუსტად რომ აესახა, პლენერულ ფერწერას მიმართა. დაახლოებით 3 წელიწადში გზა მთაწმინდისკენ შეიქმნა. პლენერზე მუშაობა არის ძალიან საინტერესო. საინტერესო იმ მხრივ, რომ გიწევს ადამიანებთან ურთიერთობა, ბევრი მოდის, თავის აზრებს გამოხატავს, ვთქვათ, ის ერთის მხრივ კი ხელი გეშლება ზოგიერთ შემთხვევაში, თუ ზედმეტი მოუვიდა თავისი აზრების გამოხატვა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში რაღაც იმპულს გაწვდის, ვთქვათ, გიყვება ზოგი ისტორიას, გიყვება იმ სახლის, ზოგი თავის გასაჭირს გიყვება და ეს ყველაფერი შემდეგ აისახება იმ ნამუშევარზე. ექსპოზიციაზე მუშაობის პერიოდში ერთ კონკრეტულ ჟანრს თითქმის არასდროს ირჩევს. ახლაც ასე მოხდა. პეიზაჟებს პორტრეტები შეუხამა, ნატურმორტებს კომპოზიციები და სხვადასხვა პერიოდის თბილისური განწყობა ტილოებზე ზეთის საღებავებით გადაიტანა. ჩემ ნამუშევრებში ხშირად არის სახლებთან, ქუჩებთან ერთად აი ეს მოსიარულე ფიგურები. რომელსაც თავთავიანთი ბიოგრაფია აქვს, თავთავიანთი გასაჭირი თუ სასიხარულო ემოციები სატვირთული მიდიმოდიან ქუჩებში. თბილისურ მოტივებს უკვე ძველი 15 წლის განმავლობაში შექმნილი რელიგიურ მითოლოგიური კომპოზიციები დაემატა და ექსპოზიციაზე მთაწმინდის მისტიური დანიშნულება უფრო რეალურად აისახა. საბოლოოდ გამოფენისთვის დაახლოებით 30 ნამუშევარი შეირჩა. ქალაქის შემეცნების, რელიგიის შემეცნების, მითოლოგიის, ზოგადად სამყაროს შემეცნების ექსპრესიული მხატვრობა, ანუ შეიძლება ესე ითქვას, ფიგურატიული, ძალიან ფერადოვანი, ძალიან იზიდავს მნახველს. მისი ნამუშევრების ხილვა საინტერესოა იმითაც, რომ აი ესეთ ახალგაზრდა ასაკში მას უკვე ესეთი მრავალფეროვანი ჟანრში მრავალფეროვანი ნამუშევრები აქვს, არ ჩერდება იგი ვთქვათ მაგალითად ერთ კონკრეტულ სტილზე და ერთ კონკრეტულ მიმართულებაზე. მხატვრის ფერწერული ტილოები და მისი ერთ-ერთი ნამუშევრისადმი მიძღვნილი წერილი ჰოლანდიელი კრიტიკოსის კრის კონდაიკისგან. გამოფენის გახსნაზე მისულ დამთვალიერებელს საშუალება ექნება გიორგი კუხალაშვილის პირველი წიგნის პრეზენტაციასაც დაესწროს. გზა მთაწმინდისკენ საგამოფენო სივრცეს 15 ივნისამდე დაიკავებს.